8 აპრილს ქალთა საინფორმაციო ცენტრისა და გაეროს ქალთა ორგანიზაციის ხელშეწყობით გამართულ შეხვედრაზე ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის 25 მარტის შეხვედრის საკითხები და შედეგები განიხილეს. ის საკითხი, რასაც ჩვენ ჰქონდა 5 საათი კამათი ბოლო შეხვედრაზე მოიხსნა დღის წესრიგი და მე უბრალოდ მინდა განწყობა გითხრათ. განწყობა იყო შეცვლილი, ვიზუალურად ასე ჩანდა და საკითხების განხილვიდან გამომდინარე, შეგვიძლია გითხრათ, რომ ნაკლებად აგრესიული. ჩვენი ორგანიზაციის ჟურნალისტიც რეგულარულად ღებულობს მონაწილეობას ამ ტიპის შეხვედრებზე და მოგიხსენებათ, რომ გენდერული საინფორმაციო პორტალი, რომელიც ორგანიზაციას მუდმივად აშუქებს ამ შეხვედრების შედეგებს, შეგრძნების დაგვარად რასაც ღებულობთ და ვთქვათ, ყველას ყურადღებით იყოთ, ვინც დაინტერესებულები ძანდები. ამიტომ ხა ბევრი დრო წაგანვა, თაობად ძირითადი ჩვენი თემა არის დისკუსია და კიდევ ერთხელ გაიგოს ხალხთა ორგანიზაციას მინდა მადლობა გადაუხადო მხარდაჭერისათვის და თანამშრომლობისთვის. Thank you very much to the Women's Information Center, our long-standing partner, for organizing this meeting and having a meeting prior to this meeting with you. We stay committed to continue in these discussions and exchange of information, and we will be here as long as this type of communication is needed and useful, and any kind of suggestions for improving the format are welcome from all sides. And once again, big thank you to our colleagues from the Ministry of Reconciliation, because they are not just sharing the information, but Marina as a part of IPRM system is doing probably more than is in her terms of reference, and she's a woman, so you should celebrate her. შეხვედრას დაესწრნენ გაეროს ქალთა ორგანიზაციის, შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში, სახელმწიფო მინისტრის აპარატის, ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის, ქალთა საინფორმაციო ცენტრისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები. ამის აუცილებლობა გაგრძელების არსებობს და იმედი მაქვს, რომ მომავალშიც აუცილებლად ჩვენ ხშირად შევხვდებით ერთმანეთს და ეს საზოგადოება გამოცდა და ეს ინფორმაციის გასვლა-გამოცდა მიგვიყვანს იმ საერთო შედეგამდე, რისაც თითოეულ ჩვენთაგანი ვართ მოწადინებული და რაც მთავარია, უნდა აღინიშნოს ამ ყველაფერში, რომ ეს მიუხედავად იმისა, რომ ფორმატი არც IPRM-ის შეცვლილა და არც იქ არც სახეები თუნდაც არც მონაწილეთა რაოდენობა რიცხოვნობა, ყოველი ჩვენი შეხვედრა არის რაღაც ახლის გზების და ამ ახლის აუცილებლად პოვნის. ყოველ შეხვედრაზე რაიმე ახალი საკითხი, ახალი მიმართულება წარმოიჭრება, რომელიც მე ჩვენ როგორც სახელმწიფო სტრუქტურების წარმოადგენლებს, ასევე დარწმუნებული ვარ ამ არასამთავრობო ორგანიზაციებს და საერთაშორისო ორგანიზაციებს ადგებათ თავის შემდგომ მუშაობაში. ამიტომ ვთვლი, რომ ეს არის საკმაოდ წარმატებული პროექტი, რომელიც აუცილებლად უნდა გაგრძელდეს. მუდმივად მნიშვნელოვანია, რომ იყოს ასე ვთქვათ, განახლებული ინფორმაცია ერთისრივ თუ რა პროცესია და რა პროგრესია IPRM-ის ფორმატში, რა საკითხები იხილება, რაც მოსახლეობას, ადამიანის უსაფრთხოებას და ადამიანთა ჰუმანიტარულ საჭიროებებს ეხება და მეორეს მხრივ იყოს მიღებული ინფორმაცია ასევე არასამთავრობო სექტორიდან იმ საკითხებზე, რომლებსაც ისინი მუშაობენ და დაგროვილი აქვთ ცოდნა და გამოცდილება ამ საკითხებზე. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელმა კიასტუტის იანკაუსკასმა მადლობა გადაუხადა ქალთა საინფორმაციო ცენტრს და გაეროს ქალთა ორგანიზაციას შეხვედრის ორგანიზებისთვის და იმ არასამთავრობო ორგანიზაციების მოწვევისთვის, რომლებიც რეგიონში მუშაობენ. First of all, happy to hear variety of the opinions and ideas coming from the non-governmental organizations. Secondly, to share gender sensitive agenda where EUMM is very much supporting that approach in, first of all, our work, monitoring of the security situation on the ground, which is continuing. So gender balance, gender issues are very dear to us, to our own work, and they are important especially for our human security teams along the ABL. არასამთავრობო ორგანიზაციებმა წარმოადგენს პრობლემები, რომელიც ოკუპირებული რეგიონების მიმდებარე ტერიტორიებზე მცხოვრებ მოსახლეობას აქვს. სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ წინაშე ხვედრაზე ფაინპერების მსგავსი ტიპის შეხვედრაზე წინაზეც დავსვით, რამდენად რეალისტურია, რომ მოსახლეობა, რომელიც ცხოვრობს განკუთვნილ ტერიტორიაზე, მიიღოს
სტატუსი და ნახმების საკითხი ასევე რომელიც მოგვარებული ასე ვთქვათ თვლიდით რომ იყო მოგვარებული თუმცა აღმოჩნდა რომ ჯერ კიდევ აქტუალურია ეს საკითხი და მოსახლეობა ასევე ნახმების არსებობის გამო თავს არ დიგით მესამე საინფორმაციო ხასიათის შეხვედრა გამართა პროექტის ქალები თანასწორობის მშვიდობისა და განვითარებისათვის ფარგლებში. მომდევნო მსგავსი შეხვედრა სამი თვის შემდეგ იგეგმება.